მოგესალმებით დღეს წარმოვიდგინთ Minecraft Survivors ეპიზოდი მეორეს და მეორეს თქვით ერთ არის GeoGame აქტივი და როგორც ყოველთვის და დღესაც მარტო წამოვიდეთ რადგან ბიჭებს რავი არც არიათ და რავი მეორე ეპიზოდს წამოვიდგეთ სახს და გათვალიერებინებთ შემდეგ ცოტაოდენ მაღაროსის ჩავალთ საჭმელზეც წავალთ ხეებზეც და ეგეთ რა ანუ დღეს ნივთებს ვიშოვით რა კარგი დავიწყოთ აი ესენი გავაკეთე ახალი აი ეგ აი ის ხერო გაკეთე და ესენი შემოვიდა აი ესე გავაკეთე აქ სულ რაღაც ესენი ვიშოვე აი ეს ტყავისგან გავაკეთე და ჯოხებისგან აი ასე მაქვს სულ რაღაც 4 3 4 და 5 მიდევ 5 და რავი რა ესენ შევინახოთ მე რა ჯერ არ გვინდა წერავკი ავიღოთ აი ას ჩავდოთ და წავიდეთ მაღაროში როგორც ვიცი ის ვიდეოს იქ გარეთ იქ იყო სადღაც დიდი მაღარო ჯერ საჭმელი არ გვინდა ჩემოკარგებო წავიდეთ იქით კანიონი იყო მაღარო კი არა აი ჩემო მეგობრებო აი რომელზეც გეუბნეოდით აი ეს არის მაგრამ იქ რო ჩავიდეთ არ მოვკვდეთ მაგის მეშინეთო ეხლა ვიჩავალ პრობლემა არ არის ანუ ეხლა აი არა აი სად გათავშთ ორი გული მაგრამ აი უნდა ავიდეთ ეხლა ბლოკები არ წამოვიღე ჩემი რა აი არაფერი დავიკიდოთ აი 5 ბლოკით ავიდეთ მაგრამ ას მოტეხოთ ეს კინა წერაქვი და ცულისთვის მაინც გვაყოფს ახლა წერაქვი და ხმალისთვის გვაყოფა კი ასკარად გვაყოფა აი ნახშირი იქ კინა ხორა მაქვს გვიწი არა ასე მოდი ახლა აქ ჩავიდეთ და ცოტაოდენ გამოვიპოვოთ კი მაგრამ აი ეკრანზეა ჩაბნელებული და აი გაიტანა გათენდა ანუ განათდა აქაც აი აქაც განათდა როგორც ჩანს როგორც თქვენ ხედავთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო და წავიდეთ ახლა ნახშირები მოვტეხოთ წინა ეპიზოდში თქვი რომ ყველაზე საჭირო ნივთი არის ნახშირი ოპა სპიდერის ხმა გავიქე აი კიდევ გავიქე ხმა კიდევ მაგრამ ეგ არაფერი მოვიდეს შევჭამოთ ეს ასე შევინახოთ აი აქედან მოდის ხმა თითქოს კი არა და კი ან მაღლიდან მაღლა არაფერი აი იქიდან ხარდან ოპა აქ წყალი წვეთავდა თითქოს კი წყალი წვეთავს აი მოგონა აქ სადღაც წყალია მეჩვეთ სადღაც არის აქეთ მაღარო ალბათ კიდევ მოდი დავანებოთ თავი ავიდეთ მაღლა კი წყალი წვეთავს აი აქ სადღაც კი არა კრიპერია მისთითაც ბლინ აუ სადამისად გავდაჭი კიდე კრიპერია იყო თქვენი მოლაპარაკებულები ხართ მისთითაც დაინახე ჩემ ეგრევე ორი კრიპერი ეუ მაღლაც კრიპერი თქვა არ ბალეშინა ესე ძალიან დიდი მაღაროა ბიჭო გული გამიხეთ გამის წითელი თვალები აუ კიდე კრიპერი ჩემი რა გადი შენი გამსდელი რამდენი არიანტო
ოპა რაღაც ძალიან დიდი მოყაროა და ბევრი ზომბებიც არიან და რაც ძალიან ცუდია ჩვენთვის სასურველი მატერიალი მოვიპოვოთ და წავიდეთ აქედან სანამ დავიბრედეთ ასე ადვილად ვერ მოვკლავი მართალია მაგრამ არც შევეტენები რომ არ მოვკლან აქეთ უკვე აღარაფერია თორჩებზე გვაქვს პრობლემა იმიტომ რომ ხეები არ გვაქვს მოვდეხოთ აი აქ ნახშირი ლევერები წავიმატოთ მაგრამ აქ ჯერჯერობით ლევერებს აზრი არ აქვს იმიტომ რომ ჩათი არ გვაქვს და მოვდეხოთ იქით აი აქ რკინები მასაკრა და ვეხარა ვიღით იმ კრიპერის გამო როგორც ჩანს ერთი 3 კრიპერი უკვე შეგხვდა რაც ძალიან ცუდია იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ზომბები როგორც ვატყობ და მუსიკას მინდა რომ დავუწიო შემაწუხა მუსიკა მოკლედ რა აი ასე ოპა ახლა კიდე ჩავიდე ძალიან დიდია ჩანის დაბლაც იქითაც ძალიან დიდი მოყია აქეთ ლავა მეგონი კი ლავა აი აქაც ლავა მაგრამ გარაფერია სკეილი ოპა მოკლედ აუ კრიპერი ჩემი როგორც ზაში მომიტყო ესეთ პალში თქვათ ბიჭო შენი დადაც ასე შეჭამოთ ოპა აქცენტებას რაღაცა იყო ვიგარაფეროდით დაბლა ჩავიდეთ ძალიან დაძაბული ვარ ზომბებმა არ მომკლან მაგის მაშინია რამდენი ხარ თქვენი ხელი მაყაროა და ზომბის ხმა იყო სადღაც აქეთ მხრიდან აი რკინები დავინახე მოდით ეს რკინები მოვტეხოთ და წავიდეთ ეს მატერიალიც არ დაგვეყარგოს რაც ძალიან ცუდი იქნება და წავიდეთ აქნელა ლავა ასე წავიდეთ ახლა შემდგომ სახში 22 რკინა რამდენი 33 განახში რა ვიცი ძალიან კარგია იქით მე არა ვარ დამანებით თავი ოპა აქ რაღაცა იყო მეგონი აუ ხავდება დაგვერხ ეს ბლოკები გაყოფა ასო მაგრამ რა ვიდეთ მეტო გვიყოს გთხოვ ესე გაყოფა კაც აუ ახლა სახლი საითაა აქეთ უნდა იყოს მე მგონი აი ესე დავნიშნოთ აი აქ არის სახლი კარგია კაი დიდი მაღაროც ახლოს გვაქვს ესე გავანათოთ აქ ასე ახლა ქონა ხშირი სკელეტონის ხმა ესმის თორჩები ხო გვინდა რა
ესე ეხლა დავეცინოთ ესე ხორი შემორა კაცოთ ოპა ხეზე ბლინ მოდი აქ ისეთი ნაგლე წყალში ჩავა შედი შეხტენო მოდი საადმე დიხარ მოდი აქ მოდი ჩამოჩ შემოვიბძოლოთ კაცურად ой დაიბერდე უკვე მაღაროში ვიყავით მოდით ახლა საჭმელზე წავიდეთ ბლომად მოვიტანოთ და შემდგომ ხეებში აი ასე ჩებ მოდიაქ პატიო საჭმელზე იმიტომ წამოვედი კი ჩემთვის ბლომათა მაქვს მაგრამ ბიჭები რო შემოვლენ მე რო უკვე ძალიან ცოტა გაგვიხდება და ამიტომ ჭავს მოვიბარაგოთ ჩვენთვის კარგად აი ასე მოწელი აი სამხობ წამოდით აი აქეთ ბევრი ძროხა იყო იქით მხრიდან რო წამოვედი იყო ძალიან ბევრი ძროხა მოდით ჯერ ისავეხოთ არ გვინდა იქ ძროხა ესე ჭორებით გოყვა კაცა ანუ ხორი მოკვდია მოდიაქ მოდი ჩემი კაი აქ ხალინჯი მოდი შენ დედაც მოდი ეგრე ბიჭო ეს სახარი ეს უფლელი ოპა სადღაც უფლელი კი ახლოს იქნება ასე კი ბიჭო ეს რა არის თუ ეხლა მომდა ზომბებს ჩემი გამოსვლა აი ძვალი ეს სახლიც აქვეა კარგია ესე აი ძრხია და ხორები არ მოვსება ხეებზე რო დაინახეს იყო მაუგლი ხარში კარგი მოდო მაიმუნია ჩემი ვაფშე ასე ძალიან კარგია უკვე 38 წელი გვაქვს ძალიან კარგი აუ ჩემი დაინახეთ რა აუ ჩემი ერთხელ ეგრე იყო ხეზე მე ავედი ანუ ხო ავედი შედავდი და როგორც ახლა გამიჩალიჩო დაბლა ჩავიდა მაშინაც ეგრე გამიჩალიჩო მოდიაქ შენი მოდიაქ ანუ ხორე საჭმლის პრობლემა უკვე გადაწყდა ანუ ძალიან ბევრი არიან და საჭმლის პრობლემა უკვე აღარ აქვს ეს ძალიან კარგია ლეველებიც კარგია რომ ვიმატებთ ასე მოდით ახლა სახში წავიდეთ ამებს ხუმელში ჩავდებ რომ გამოიწვს და მე ხეებზე გამოვალ ახლა და სულ ეგ იქნება ვიდეოში რა ასე აი მოთ აი აქ ამაგდეთ ესილი ვიდეო 3 წელი სიგრძეში ანუ ეს წყლის იმაშინა დაწუთა ესე ყველგან დაიწესება როგორც წყლის აი აქ უკვე აღარ იდება აი აქ აღარ იდება ანუ წყლის გვერდზე უნდა იდებოდეს რა აი ასე ჩავდოთ ძალიან ბევრი საჭმელი და ნახშირა რა გვაქვს აი კინა ძალიან კარგი
ასე ოკნო განაცხადდა ძალიან კარგი ახლა მოდით რკინის რაღაცები დავიმზადოთ ასე ჯავშანი რა გვინდა წერაქვი ასე ანუ ეს გაზომე ასე და ასე აჰა ესენი გვაქვს მოდით არა ეს აი ეს და ეს იყოს იმიტომ რომ აი ეს არის თავარი აბჯარში და ქუდი აი ეს აი ეს ამდენი თორჩი არ მიტანს და ახლა კი წავიდეთ ხეებს როგორც ვფიქრობ ძალიან მალე ვიშოვეთ იმიტომ რომ ისინი რკინის თული მაქვს უკვე აბა ერთი მიღწევები ნახოთ აჰა რკინა გვაქვს უკვე ეხლა ხომე თევზი გვინდა რკინა ეხლა რელსები გვინდა ვიყოთ დაიმონდი კიდევ ეხლა ჯოხი ეხლა ბოუ გვინდა ეს კი კოვბოიო აჰა თოხი არ გამიკეთებია გასაგებია მოდი თოხის მერე გავაკეთებთ ამასაც ვეთრებთ ბოუსაც გავაკეთებთ და ამასაც ანუ ისეთი არაფერი არა ჯერჯერობით მაგრამ აი აქეთ უკვე აი ეს უნდა გიდი აი აქ ესენი აი ეს ტირარასრემლი ესენი აი ესენი რა ძალიან ისერდა ჯერჯერობით ადვილი ისინი გვაქვს ანუ ჩვენ მე ბიჭები კაროჩი სასტავი ამ სურვალს დავხურავთ დრაკონს მოვკლავთ უეჭველი არ ვიცი მაგრამ რა მე ეგრე ვფიქრობ რომ მოვკლავთ და შემდეგ სამთავაზეც ვიფიქრებთ ანუ ხო შეგვიძლია რომ დრაკონი მოვკლათ გავაგრძელოთ სამთავა მოვკლათ გავაგრძელოთ ისე ხო ანუ სამთავას არ ვიცი მაგრამ აი დრაკონის კი უეჭველი მოვკლავთ რა ანუ დრაკონს რომ მოვკლავთ შეიძლება უკვე სურვაივოლი ახალ გადავიღოთ ხოლმე მე უკვე ბედვარსი სკაივარსი სკაიბლოკი მაგალითად მე ძალიან დიდი მაქვს ოღონდ აი სკაივარსის სკაიბლოკის სურვაივოლს არ თამაშობდი რა ანუ სასტავი ვიყავით რა და ისევ ერთობოდით რა და რა შეიძლება სურვაივოლი გადავიღოთ სკაიბლოკის უკაცრავად სხვა თამაშებზეც ვფიქრობ რომ გადავიღო მაგრამ ვერ შეგკვირდებით რომ ძალიან ძლიერ თამაშებს აი როგორ ახლა ძალიან მაგარ თამაშებს გადავიღებ მეთქი ანუ არც ისე მაგარს გადავიღებ რა ძალიან მაგარს ვერა მაგრამ ცოტათი კარგს გადავიღებ რა კომენტარებში თუ გინდათ დაწერეთ ხოლმე აი რა გადავიღო ანუ თამაშის ლინკი დაწერეთ ხოლმე რა ანუ რა გადავიღო ან თქვენი სურვილი რა იქნება მაინკრაფტში გავაკეთო ანუ ეხლა ხო თამაშობ სურვაივერს და თქვა რომ თუ აი ეს აშენი ან ეს გააკეთე რაღაცა შეგიძლია თქვა და იმის ან და ნივთების დამიხოდით ვეცდები რომ გავაკეთო რა ეს მინდოდა მეთქვა და ხამდება ეს ხმა ანუ ესეთი ხმა თუ იქნება ხოლმე ანუ ხამდება რა აჰა ეხლა მას ემებს ხეს ცოტასაც მოვჭერეთ და ამით დავასრულოთ ასე უცებ ამის მერე უკვე სულ მაღაროში ვიქნებით იმიტომ რომ საკმარისი რესურსი მოვიტანოთ აი ასე ახლა კი წავიდეთ სახში აი ნახეთ რამდენი ენერგია აი ვაშლე კი კარგია ვაშლის არ მინდა რომ შევჭამო მინდა რომ შევინახო იმიტომ რომ
საკმარის ოქროს თუ ვიშოვეთ golden apes გავაკეთებ და იმით შემიძლია ახლა სოფლელი მაგალითად მოვითვინე მის გამოვაჯამთელო და სახში შევიყვანო ანუ ეგეთ პონტი და თუ რაღაცა მექნება გავყიდი აი 4 მაქვს 4-იც დაემატა ხეები ასე აი ასე ანუ აი სულ ეს იყო თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და subscribe-ეთ დააკომენტარეთ და ქვემოთ მოცემულ ლინკზე გამოიწერეთ არხი ჩემი მეგობრის ნიკა გეიმერს აბა კარგად